2015 წლის შობის დღე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი იმ ახალშობილთა ოჯახებისთვის გახდა, რომლებიც ქვეყანას შობის ღამეს მოევლინენ. ჯუმბერ გოგიაშვილის სამშობიარო კლინიკაში შობის ღამეს ორი ახალშობილი დაიბადა. ორივე პატარა მამრობითი სქესისაა. 2015 წლის შობა ღამეს, ღამის 3 საათზე შემოვიდა მშობიარე ანი ბაისონაშვილი, რომელმაც იმშობიარა ფიზიოლოგიურად გართულების გარეშე. მამრობითი სქესის ახალშობილი, წონით 4 და 100, სიგრძით 52 სანტიმეტრი. დედაც და ბავშვიც თავს დამოკმაყოფილებლად გრძნობენ. დაბადებული პირველი ახალშობილი ლევან გოლოშვილია, იგი შობის ღამეს 2 საათსა და 15 წუთზე დაიბადა. დედაც და ახალშობილიც თავს კარგად გრძნობენ. მე შემოვედი გუშინ, ღამის 3 საათზე ვიმშობიარე, კარგი მშობიარობით. შემეძინა ვაჟიშვილი მეორე. დავარქვი სახელი ლევანი. ვარ კმაყოფილი და ბედნიერო შობას გაჩნდა ჩემი ვაჟი. ახალშობილიც და დედიკოც იმყოფებიან ჯანმრთელად და ბედნიერად. პატარა ოჯახში მეორე შვილი, ქალაქ გოშიკი, შობის ღამეს დაბადებული პირველი ახალშობილია.